ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. ახალი დეტალები 19 წლის ფეხბურთელის საქმეში, ვინ არის კიდევ ერთი ოქროს მოწმე. პარლამენტის თავმჯდომარე ევროპულ საქართველოს დამატებით განმარტებას თხოვს. რა გამოხმაურება მოყვა აკაკი ბობოხიძის სურვილს ჩავარდეს საარჩევნო მოდელზე კონსტიტუციური პროექტი. შინაგან სამინისტრომ ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობის და კავშირის ბრალდებით 10 ადამიანი დააკავა. გამოძიების დეტალებზე ახლა ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე აკეთებს განცხადებას. პირდაპირ ეთერში ვთავთ გიორგი ლილუაშვილის ბრიფინგს. მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად თბილისში და აჭარის რეგიონში ერთდროულად ჩატარებული კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისათვის მიმართვის და ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ბრალდებით დააკავეს და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს 10 პირი, მათ შორის 2 ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი. მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებული არიან 1964, 1966, 1978, 1982, 1992 და 1993 წელს დაბადებული პირები. აგრეთვე სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო საზღვარგარეთ მყოფი 2 ეგრეთ წოდებული ქართველი კანონიერი ქურდის მიმართ, ასევე 2 ქურდული სამყაროს წევრის მიმართ. გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის თებერვალში და მარტში ზემოთნახსენები ქურდული სამყაროს წევრები მოდავე მხარეების მიმართვის საფუძველზე ფინანსური დავის გადაწყვეტის საკითხში ჩაერთნენ. მათ თავის მხრივ აღნიშნულ დავაში საზღვარგარეთ მყოფი ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ჩართეს, რომელთა გადაწყვეტილების საფუძველზეც ბათუმში ერთ-ერთი დაკავებული საცხოვრებელ ბინაში ქურდული გარჩევა მოაწყეს, რის შედეგადაც მოდავე მხარეს 8800 ევროს გადახდა დააკისრეს. სამართალდამცველებმა ჩატარებული ჩხრეკის შედეგად მტკიცებად ამოიღეს კომპიუტერული ტექნიკა და ბრალდებულების მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. გამოძიება მიმდინარეობს კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისათვის მიმართვის და ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტებზე. სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმამუხლის პირველი და მეორე ნაწილებით, 223 მესამე პრიმამუხლის მეორე ნაწილით და 223 მეოთხე პრიმამუხლის პირველი ნაწილით. დანაშაულების 3-დან 15 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გვაბლობთ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. ეს წუთი ეუწყება აღნიშნული გამოძიების ფარგლებში მოპოვებული ოპერატიული მასალა გამოაქვეყნა, რომელსაც ასევე პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მე ილოვა, ძმაო ბერტუა, ქუჩის ბიჭები ვარ, თქვენი ძმები ვარ, ძმაო. შემოგელე, ვამაყობ შენი, ძმაო ვარ, ჩვენი საქმო ვამაყობ. ჩვენ ჩამოვდივარ, ჯეირანასთან ცხოვრობდით, ძმაო, ჯეირანა მათიცის ეს თემა. ჩემი აზრით გადასახდელი აქვს, გაიგე? ხო და იმან შენი აზრები შენთვის დაიტოვეო, მე მაგას მე ჩვენ წვითავს ქურდებიო რა. რა გადასახდელი და რა არა. ამ კიდია კაცო ჩავიდეთ დაუნგრიოთ ხმა. თუ გაიგებს თუ არა ჩავიდეთ დაულეტოთ თავპირი კაცო. კაროჩე პოლნი ხոտით დედას აი პოლნი. გამოვიდა 12000 ევრო, მერე მისცა 5000 ევრო, რაც გადაგზავნილები მაქვს, ის ყველაფერი ჩაუთვალეთ და პლუს ეს 2000 ევრო. 20800 გამოაკვდა 12000 და 8800 დაგჭირა გადასახდელი. ახლა ისი თქვა რომ კაროჩე იმათმა რომ მანქანას მოგცემთო და გაკიდოთ. სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. პარლამენტის თავმჯდომარე ევროპული საქართველოს ლიდერებს მოუწოდებს დამატებითი განმარტებები გააკეთონ, რატომ სურთ ჩავარდეს საარჩევნო მოდელთან დაკავშირებული კონსტიტუციური პროექტი. არჩილ თალაკვაძე აკაკი ბობოხიძის განცხადებას გამოეხმაურა და თქვა, რომ შეშფოთებულია მათი დამოკიდებულებით. სოფო ბერიძე გაგაცნობთ პოლიტიკურ გამოხმაურებებს, სოფო გაკეთდა თუ არა საპასუხო განმარტება ევროპულ საქართველოში და კიდევ რა გამოხმაურება მოყვა ოპოზიციონერი კანონმდებლის განცხადებას.
თუმცა პარლამენტის თავმჯდომარის მოთხოვნის პასუხად ევროპულ საქართველოში განმარტეს, რომ როგორც თვითონ ამბობენ, ქართულ ოცნებაში წაკითხulis გააზრების პრობლემა აქვს. დამატებით, აკაკი ბობოხიძემ თქვა ისიც, რომ მესამე მოსმენაზე კონსტიტუციურ ცვლილებებს მათი და ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა ექნება თუ საკითხის გატანის პრობლემა დადგება, თუმცა ცხადია, მხოლოდ ერთადერთი პირობით. ეს ორი პარტია საკუთარ ხმებს ტრადიციულად გიორგი რურუას პატიმრობიდან გათავისუფლებაზე ცვლის. რაც შეეხება მართულ მართულ პარტიაში ამბობენ, რომ აკაკი ბობოხიძის აღიარება არის დასტური იმისა, რომ მათ არ სურთ უფრო მეტად პროპორციულთან მიახლოვებული საარჩევნო სისტემა. მართულ პარტიაში ამბობენ იმასაც, რომ ნებისმიერი საარჩევნო მოდელით ოპოზიციური პარტიები არიან არჩევნებში განწირული მარცხისათვის და ასევე ისინი საუბრობენ იმის თაობაზეც, რომ ოპოზიციის ინტერესებში პროცესების რადიკალიზაცია შედის. შეშფოთებული ვარ გუშინ ევროპული საქართველოს წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებებით, სადაც მათ თქვეს, რომ უნდათ და ელოდებიან, რომ ჩავარდება არჩევნებთან დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილება. ეს არის იმაზე კიდევ უფრო მეტად მძიმე განცხადება და დამოკიდებულება, ვიდრე სხდომაში უბრალოდ მონაწილეობის არ მიღება და მხარდაჭერისგან თავის შეკავება. ამიტომ მე მოუწოდებ ამ პოლიტიკური პარტიის ლიდერებს დროულად გააკეთონ განცხადებები და განმარტონ თუ რასთან გვაქვს საქმე. რატომ კეთდება მათი პოლიტიკური პარტიის მხრიდან განცხადებები, რომ მათ სურთ და ისინი ელოდებიან თუ როდის ჩავარდება ეს საარჩევნო ცვლილებები. ამ ადამიანებს რეალურად არ სურთ პროპორციულთან მიახლოვებული სისტემა, არ სურთ დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, არამედ მათი დღის წესრიგი არის დესტაბილიზაცია და არის პროცესების ნორმალური პოლიტიკური პროცესის ბლოკირება. მათ იციან, რომ არჩევნებში არც ასეთი სისტემით, არც ისეთი სისტემით არავითარი შანსი არ აქვს. შესაბამისად, ერთადერთი მათი ინტერესი არის პროცესების რადიკალიზაცია, თუმცა აქაც მათი რესურსი არის აბსოლუტურად ნულოვანი. პოლარიზაცია საქართველოში იწვევს არა ის, რომ პოლიტიკოსები უпроსურად კრიმინალები სხვადასხვა ციხეში, არამედ ის, რომ კრიმინალები არიან პოლიტიკაში. ეს არის თავარი განმაპირობებელი ფაქტორი იმ პოლარიზაციისა, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს. ქართულ ოცნებას რომ წაკითხულიდან შინაარსის გამოტანა უჭირს, ეს არ ახალია, ძველია თქვენთვის და მოქალაქეებისთვის განმარტებას გავაკეთებ. უბრალოდ მე მინდა დავანახო ადამიანებს, რომ ოცნებას სხვა გზა გარდა ამ საკითხის მიღებისა აღარ აქვს. და ეს არ არის მათი გადაწყვეტილება, ანუ მათი პოზირება, რომ აი ჩვენ ეს გაგვაქვს, ეს არის მხოლოდ იძულება, სხვა გზა არ დარჩენილი ადამიანის. რაც შეეხება თავად გიორგი რურუას, გიორგი რურუამ დღეს სასამართლოს ხდომათა დარბაზში საკუთარ თავს უდანაშაულო კიდევ ერთხელ უწოდა და თქვა, რომ მისამართით პოლიტიკურ დევნას აქვს ადგილი. გარდა ამისა, მან ისაუბრა ერთ კონკრეტულ დოკუმენტთან დაკავშირებით, როგორც რურუა ირწმუნება, ბრიუსელში ევროპარლამენტარებს კახაკუჭავას სახელით გაეგზავნა წერილი, სადაც მის საქმეზე არის საუბარი და მასთან დაკავშირებით არის საუბარი. ცხადია, ამ თემაზე განმარტებები გაკეთდა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერების მხრიდან. თავად კახაკუჭავა ამბობს, რომ ეს არ არის წერილი, ეს არის საინფორმაციო ბიულეტინი, რომელსაც ყველა პარტია პერიოდულად აგზავნის საკუთარ საერთაშორისო პარტნიორებთან და შესაბამისად ქართული ოცნების მხრიდან ეს ბიულეტინი გაგზავნილი არა მხოლოდ ბრიუსელში, არამედ ყველა საერთაშორისო პარტნიორთან. მართულ პარტიაში მიაჩნიათ, რომ აუცილებელია საერთაშორისო პარტნიორებმა ყველაფერი იცოდნენ დეტალურად გიორგი რურუას საქმესთან დაკავშირებით და გიორგი რურუას შესახებ. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ევროპარლამენტარებისთვის კახაკუჭავას სახელით გაგზავნილი წერილი იქნება მტკიცებულება იმისა, თუ როგორი კოორდინირებული პოლიტიკური დევნა მიმდინარეობს რურუას წინააღმდეგ. ეს წერილი არის დასტური იმისი, რომ პოლიტიკური მოტივია და პირდაპირ დაკვეთაა ივანიშვილის გუნდისგან, რომ რურუა იყოს ციხეში, პოლიტპატიმარი რურუა. ამ ხალხს გონია, აი ესეთ დისკრედიტაციის კამპანიას თუ დაიწყებენ, მათ შორის საქართველოს მეგობრებში ამით მიახსენებენ მიზანს. ეს წერილი იქნება მტკიცებულება მომავალში იმისი, როგორი კოორდინირებული პოლიტიკური დევნა იყო და როგორი პოლიტიკური პატიმარია გიორგი რურუა. ეს არ არის ოფიციალური გაგზავნილი წერილი პარლამენტის მხრიდან, ეს არის ჩვეულებრივი, როგორც ესეთი ნიუსლეტერი, რასაც ქვია, ანუ სიახლეების ბიულეტენი, რომელიც ჩვენი პარტიიდან ყველა პარტია აგზავნის პერიოდულად, ჩვენს კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ ვაგზავნით ხოლმე, გადავაგზავნით ჩვენს არა მარტო ევროპარლამენტარებთან, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც გამოწერილი აქვს ეს სიახლეები და ვისაც აქვს უფლება რომ მიიღოს ინფორმაცია უკვე ჩვენი მხრიდან დანახული. ამიტომ რურავის გადაუკეთება თუ თვითონ აგზავნიან, ისევე ასეთივე წერილები იგზავნება ჩვენგანაც, ამისთვის მუშაობს შესაბამისი სამსახური ჩვენს პარტიაში, რომელიც კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობით ქმნის
გარკვეულ სიახლეების ბიულეტენს და აგზავნის პერიოდულად ყოფნა. სრული ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ საერთაშორისო პარტნიორებს და ამას ემსახურებოდა მათ შორის ეს საინფორმაციო ბიულეტენი, რომელიც დაიგზავნა საერთაშორისო პარტნიორებთან. მათ უნდა იცოდნენ სრული სიმართლე იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არის და ვინ არ არის. შესაბამისად, ეს ინფორმაცია მიეწოდათ საერთაშორისო პარტნიორებს და ისინი ობიექტურ შტაბის ჩამოიყალიბებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საქართველოში, ვინ არის და ვინ არ არის პოლიტიკოსი. თავად კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით კი ამ დროისთვის ვითარება გახლავთ ასეთი პროექტი არის ორი მოსმენით უკვე პარლამენტის მიერ მიღებული. მესამე კენჭისყრა შედგება 29 ივნისს ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა ისევ ამბობენ, რომ რურუას გათავისუფლების გარეშე მათი მხარდაჭერა კონსტიტუციურ ცვლილებებს არ ექნება ცვლილებებს, რომელსაც თავად თვეების განმავლობაში ითხოვდნენ. მადლობა სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გიორგი რურუას საქმის განხილვა კი სასამართლოში გრძელდება. დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარემ ის პოლიციელები წარადგინა, რომლებმაც საპატიმროში რურუასგან დნმ-ის ნიმუშები და პირადი ნივთები ამოიღეს. ადვოკატების განმარტებით სწორედ ეს პოლიციელები ისაუბრებენ კანონის დარღვევით წარმოებულ გამოძიებაზე. სახელმწიფო ბრალდება გიორგი რურუას ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა შენახვა ტარებას ედავება. 19 წლის ფეხბურთელის საქმეში ახალი დეტალები ხდება ცნობილი. ირკვევა, რომ გიორგი შაქარაშვილის მეგობარ გუკა ამირხანაშვილის გარდა კიდევ ერთი ოქროს მოწმე არსებობს. ფოტოგრაფი, რომელიც გაქცევის მომენტში მათთან ერთად იმყოფებოდა. ის სავარაუდოდ იყო ბოლო, ვინც გარდაცვალებამდე ფეხბურთელი ნახა. ადვოკატების ცნობით, მას უნდა ჰქონდეს ყველაზე მეტი ინფორმაცია. აღსანიშნავია, რომ დღეს კამერებმა პირველად აღბეჭდეს ის მორაგბეები, რომლებიც ავტომობილით ჩავიდნენ მცხეთაში და აქამდე ცნობილი ჩვენებების მიხედვით სწორედ მათ დანახვაზე გაიქცნენ შაქარაშვილი და მასთან ერთად მყოფები. ნანუკა ქაჯაია გაგაცნობთ მეტ ინფორმაციას. ნანუკა, რა ახალი დეტალები არის დღეის მონაცემებით საქმის გარშემო ცნობილი? თამთა ბოლო ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში შემიძლია მოგაწოდოთ, არის ის, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიურო რამდენიმე წუთის წინ დატოვა გუკა ამირხანაშვილმა. ის არის საქმის ოქროს მოწმე გიორგი შაქარაშვილის მეგობარი, რომელიც არაგვის პირას იმყოფებოდა გიორგი შაქარაშვილთან ერთად, საიდანაც გაქრა 19 წლის ფეხბურთელის კვალი. სწორედ გუკა ამირხანაშვილმა ნახა ბოლოს შაქარაშვილი. ამ წუთებში მასთან ერთად იმყოფებოდნენ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს და მისი ოჯახის წევრები. თავად გუკა მედიასთან არ კონტაქტობს. ოჯახი კი აცხადებს, რომ არანაირი დაზიანება ამირხანაშვილს არ აღენიშნება. სამხარაულის ექსპერტებმა დღეს ასევე დაათვალიერეს მორაგბეებიც. ისინი წყავდათ დაბარებული დღეს ექსპერტიზაზე. ეს არიან ის ადამიანები, როგორც ადვოკატი ამტკიცებს, რომლებიც აგარაკზე ავიდნენ იმის გამო, რომ სიტუაცია განემუხტათ. მედიასთან არც მორაგბეები არ კონტაქტობენ, მათ არ სურთ დამატებით დეტალებზე საჯაროდ საუბარი. დაზიანება როდის მიიღო ტოიოტას მარკის ავტომობილი? რატო გარბი ხარ? ინციდენტში მონაწილე ხარ. თქვენ დაინახეთ, სად წავიდა გიორგი შაქარაშვილი? თქვენ დაინახეთ, სად წავიდა გიორგი შაქარაშვილი? არ ყოფიო. დაზიანებები აღენიშნება. იქნება გავგვატაროთ რა, ხო? არაფერი არ აღენიშნება, საერთოდ. 19 წლის გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეზე დღეს ახალი დეტალები გახდა ცნობილი. ამ დრომდე ჩვენ ვსაუბრობდით, რომ საქმეს ყავდა მხოლოდ ერთი ოქროს მეწმე, ეს იყო გუკა ამირხანაშვილი, რომელმაც ბოლოს ნახა შაქარაშვილი, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ გუკა და გიორგისთან ერთად აგარაკის მიმდებარე ტერიტორიის დატოვების გადაწყვეტილება მიიღო კიდევ ერთმა ახალგაზრდამ. ის არის ფოტოგრაფი, რომელიც მას გადაწყვიტა, რომ თბილისში ჩამოსულიყო და კონფლიქტს განრიდებოდა და სწორედ ისიც იყო თვითმხილველი, როგორ გააჩერეს ავტომობილში მსხდომმა პირებმა, ახალგაზრდები მათ ფიზიკურად გაუსწორდნენ და გიორგი შაქარაშვილის მსგავსად ამ ფოტოგრაფმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ განრიდებოდა სიტუაციასა და მიმალულიყო. ჩვენი ინფორმაციით, რომელიც წყარო მოგვეწოდა, ფოტოგრაფი შემაღლებულ ადგილზე დაიმალა და დიდი ალბათობით მას უნდა დაენახა კარგად თუ როგორ განვითარდა მაგისტრალის მიმდებარე ტერიტორიაზე ვითარება. დღეს ადვოკატებს ვკითხეთ ჩვენ ამ მოწმესთან დაკავშირებით, დიდი ალბათობით ისიც საქმის ოქროს მოწმე გახდება და მიაწვდის ძალოვან უწყებას ინფორმაციას. ადვოკატები აცხადებენ, რომ მათაც აქვთ ამ ფოტოგრაფთან დაკავშირებით ინფორმაცია და ელოდებიან, რომ დამატებით დეტალებს ფოტოგრაფი უკვე საგამოძიებო უწყებას მოუყვება. ამ 4 პიროვნებიდან ერთ-ერთია ეს ფოტოგრაფი, რომელიც გზაზე გადაადგილდებოდა, შემდეგ ამ ადამიანებმა მოახდინეს გაქცევა.
ერთ-ერთი უნდა იყოს ფოტოგრაფი როგორც მაგ წვეულებაზე იმყოფებოდა? თუ არ ვწდები დიახ. ფლობს ინფორმაციას ხო სავარაუდოდ რა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დიახ, ჩემი შეფასებით ფლობს. ხალი მოწმეა გამოკვეთილი მთავარი ვისაც შეიძლება კონდეს ინფორმაცია ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ფოტოგრაფიის შესახებ მე არაფერი არ ვიცი. სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში დღეს პირველად დაიბარეს ექსპერტიზაზე ახალგაზრდები, რომლებიც 18 ივნის აგარაკზე წვეულებაზე იმყოფებოდნენ. ასევე პირველად მოვიდნენ ექსპერტიზაზე მორაგბეებიც. აქ აღსანიშნავია ერთი დეტალი, რომ მორაგბეები თბილისიდან ჩავიდნენ სიტუაციის განსამუხტად აგარაკზე და ისინი ფიგურირებენ გზატკეცილის ეპიზოდში. საინტერესოა ის დეტალიც, რომელიც გუშინ გახდა საქმეში ცნობილი, რომ მორაგბეების ავტომობილზე დაზიანებული არის ფარი. როდის მიიღო ავტომობილმა დაზიანება დაპირისპირების დროს გატყდა ეს ფარი, დაეჯახა თუ არა ვინმეს, ან როგორ დაზიანდა ავტომობილის ეს ნაწილი ჩვენთვის ამ დრომდე უცნობია. დალუქული არის ბუნებრივია ავტომობილი და კითხვას პასუხი ექსპერტიზამ უნდა გასცეს ბუნებრივია. რაც შეეხება კიდევ ერთ პირს, რომელიც სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში გამოკითხეს, ეს ახალგაზრდაც მონაწილეობდა მაგისტრალის ინციდენტში და როგორც ადვოკატი აცხადებს, მას ფიზიკურად გაუსწორდნენ ავტომობილში მსხდომი პირები. საქმეში ორი ავტომობილი ფიგურირებს და როგორც ადვოკატი აცხადებს, დაზიანებები აქვს ახალგაზრდა მამაკაც სახის არეში მიღებული. ეს ადამიანები არიან, რომ წავიდნენ სიტუაციის განსამუხტად და უკვე როცა მივიდნენ განსამუხტად სიტუაციის, უკვე ესე ვთქვათ კონფლიქტი შემდგარი იყო. მაგისტრასთან დაკავშირებით ჩვენ რეალურად ვერ ვიქნებოდით რომ დავაგვიანოთ მისვლა და ფიზიკურად ვერ ვიქნებოდით ამ ინციდენტში ვერ მივიღეთ კონფლიქტი. მეორე ავტომობილში მსხდომ ადამიანებს კი, მეორე ავტომობილში მაგას ვერ დაგიდასტურებთ. მაგაზე დასახმარებლად დავიდა ორივე ავტომობილი. არ იცნობდნენ ეს? არ, მაგაზე ინფორმაცია არ მაქვს. შესაძლებელია იცნობდნენ. გატეხილი აქვს ცხვირი. თქვენ დაწესებულების არის ის ადამიანი, რომელიც მაგისტრალის მიმდებარე ტერიტორიაზე წემეს ავტომობილში მსხდომმა პირებმა? დიახ. და ცხვირი აქვს გატეხილი, მხოლოდ ეს დაზიანება. ცხვირი და თავი აქვს გატეხილი, შუბლი აქვს გატეხილი. დაახლოებით რამდენი ადამიანი უსწორდებოდა თქვენი დაწესებულების? სადღაც ორი კაცი. სადღაც ორი კაცი. ორი ადამიანი, რომელიც მოსდებდნენ კიდევ მას. რა ურთიერთობა ჰქონდა თქვენი დაწესებულების გარდაცვლილ გიორგი შაქარაშვილი? ჩემთვის ცნობილია, რომ მასთან ჰქონდა ნაცნობური ურთიერთობა, ახლო მეგობრული ურთიერთობა არ ქონია, მასთან არ ყოფილა დაპირისპირებული მხარე. საგამოძიებო მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს. ვის ცემას აპირებდნენ, რა მოხდა 18-19 ივნის მცხეთის რაიონში. ამ კითხვებს გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი, რა გახდა 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვალების მიზეზი. ამაზე კი დასკვნას ექსპერტიზა დადებს. 45-დღიანი ვადა აქვს სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს, თუმცა იმის გამო, რომ საზოგადოების მაღალი ინტერესი არსებობს, შესაძლოა ორ კვირაში ჩვენ უკვე ვიცოდეთ, რა გახდა ახალგაზრდა ბიჭის გარდაცვალების მიზეზი. ამის პარალელურად გეტყვით, რომ მიმდინარეობს გამოკითხვები მცხეთის პოლიციაში. ახალგაზრდები არიან შესული და აწვდიან ინფორმაციას გამოძიებას თუ რა ნახეს, რა დაინახეს და რატომ გარბოდა გიორგი შაქარაშვილი, ვის გაურბოდა ის და რატომ ცდილობდა მიმალვას არ აგვისპირეს. მადლობა 19 წლის ფეხბურთელის საქმის ახალი დეტალები გაგვაცნო ნანუკა ქაჯაია. გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა დადასტურდა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის განმარტებით 3 ახალი პაციენტიდან 2-ს მოგზაურობის ისტორია აქვს, ერთი კი დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია. ისაბელ ყარაჯალის მკვიდრის 63 წლის ინფიცირებული ქალის სიძია, კაცი, რომლის ტესტმა COVID-19-ზე დადებითი შედეგი აჩვენა. ამ დრომდე თელავის ერთ-ერთ საკარანტინო ზონაში იმყოფება, მას რამდენიმე საათში თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში გადმოიყვანენ. ინფიცირებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. აღსანიშნავია, რომ ყარაჯალელი ქალის დაინფიცირების წყარო ამ დრომდე უცნობია. ცნობისათვის საქართველოში კორონავირუსისაგან ბოლო დღე-ღამეში გამოჯანმრთელდა კიდევ 3 პაციენტი, მათი საერთო რაოდენობა 771-მდე გაიზარდა. დაგვემატა კვლავ 3 ახალი დადასტურებული შემთხვევა და ყავს 914 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯანმრთელებულების რიცხვით 3-ით გაიზარდა. 2 არის შემოტანილი შემთხვევები საკარანტინო ზონიდან და 1 არის დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი. არსებული პაციენტების დაავადების პროგრესირება ჩვენთან მოთავსების შემდგომ არ
განვითარებულა, აქედან გამომდინარე ინარჩუნებს კლინიკას სტაბილურ სიტუაციას. აღებული იქნა და გაგზავნილი ლუგარისენში 101 ნიმუში, მათ შორის იქნა აღებული, როგორც მოგეხსენებათ, კარგად ცნობილი ყარაჯლის შემთხვევის რამოდენიმე კონტაქტი, მათ შორის ერთ-ერთ კონტაქტს მის კერძოდ მის ოჯახის წევრს სიძეს, რომელიც გადაყვანილი იქნა გუშინ კარანტინში, დაუდასტურდა კორონავირუსული ინფექციის არსებობა. წყარო არ ვიცით, იმასაც ვერ გეტყვით, თვითონ ეს ადამიანი არის პირველ წყარო თუ მისი სიდედრი არის და საერთოდ საიდან მოდის ეს უკვე ალბათ თბილისთან გვექნება გადასამი სამართებელი, იმიტომ რომ ისინი იქიდან არიან ჩამოსული. პრემიერ-მინისტრმა დაავადებათა კონტროლის და ლუგარის ცენტრის თანამშრომლებს გაწეული სამუშაოსათვის მადლობა გადაუხადა. მათ გიორგი გახარია დღეს ეკატერინე ტიკარაძესთან ერთად შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, დაავადებათა კონტროლის თანამშრომლებთან შეხვედრისას მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა მათ უდიდეს წვლილს პანდემიასთან ბრძოლის პროცესში და აღნიშნა, რომ სწორედ ცენტრის დამსახურებით საქართველომ ჯერ კიდევ პანდემიის გამოცხადებამდე მნიშვნელოვანი პრევენციული ზომები გაატარა. პრემიერი ასევე გაეცნო ლუგარის ლაბორატორიის მუშაობის ძირითად პრინციპებს. დღეს ჩვენ პრემიერ-მინისტრთან ერთად დავათვალიერეთ ლუგარის ლაბორატორია, სადაც ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, კერძოდ კი იკვლევენ კორონავირუსის გენომის შტამს. ეს გენომის შტამი ამ ეტაპისთვის დარდება სხვა ქვეყნებში ჩატარებულ გენომის შტამებს და დღესდღეობით ნათლად გამოიკვეთა კიდევ ერთხელ ლუგარის ლაბორატორიის მნიშვნელობა და მისი მოწინავეობა ამ დარგში. ჩვენ ასევე შევხვდით ლუგარის ლაბორატორიის თანამშრომლებს, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან და ყველაზე აქტიურად არიან ჩართული კორონავირუსის დაძლევასთან დაკავშირებით, როგორც მისი აღმოჩენის კუთხით, ასევე დიაგნოსტიკის თვალსაზრისითაც. გავაცანით მას მთლიანად ცენტრის მუშაობის პრინციპები და განსაკუთრებით დეტალურად ჩვენი ცნობილი ლუგარის ლაბორატორია. ბატონი გიორგი შეხვდა ჩვენს თანამშრომლებს, ასევე მოინახულა მან ჩვენი ეს გადაუდებელი დახმარების დარბაზი, სადაც მიმდინარეობს უწყვეტ რეჟიმში მონიტორირება როგორც მსოფლიოში გლობალურად კორონავირუსული ინფექციის სიტუაციის, ისე ქვეყანაში. ის შედეგები, რაც საქართველომ დასდო, დღეს გახლავთ სამაგალითო. ამაში ძალიან დიდი დამსახურება სწორედ მულტისექტორული პასუხის, რომელსაც ხელმძღვანელობს და კოორდინაციას უწევს საკოორდინაციო საბჭო ბატონ გიორგის ხელმძღვანელობით და ყველა აღიარებს, რომ საქართველოში გადადგმული ნაბიჯები იყო დროული, სწორი. სამედიცინო დაწესებულებებისათვის ჯარიმების გაზრდის საკითხის განხილვა ჯანდაცვის და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტებმა გადადეს. მიზეზი ბიზნესის მოთხოვნა გახდა. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა თქვეს, რომ კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით ჯარიმები კლინიკებისათვის მკვეთრად იზრდება და მათ ამასთან დაკავშირებით საკმარისი ინფორმაცია არც ჰქონდათ. კერძო სექტორისათვის მიუღებელია მარეგულირებლის უფლებების გაზრდაც. ცნობისათვის ერთ-ერთი სიახლე სწორედ ის არის, რომ პროექტის მიხედვით მარეგულირებელი სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე შეძლებს კლინიკის შემოწმებას. მომზადებულ პროექტს დეპუტატებს დღეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე აცნობდა. თამარ გაბუნიას განმარტებით სიახლის საფუძველი COVID-19-თან ბრძოლის პროცესში გამოკვეთილი პრობლემები გახდა. მისივე თქმით, კორონავირუსის მეორე ტალღას ქვეყანა ვერ გადაიტანს, თუკი მარეგულირებელ სააგენტოს დარღვევაზე შესაბამისი რეაგირების უფლებამოსილება არ ექნება. მეორე საკითხი ამ რეგულაციებით შემოდის ძალიან სერიოზული საჯარიმო სანქციები, ძალიან სერიოზული ლიცენზირების რომლებიც ასევე ჟურნალისტმა ნოდარ მელაძემ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უკვე დატოვა, როგორც თქვა, სამართალდამცველების კითხვები ეხებოდა ტევა პირველზე გასულ სიუჟეტს, რომელიც გიორგი გაბუნიას ლიკვიდაციის მცდელობაზე მომზადდა. ნოდარ მელაძის თქმით, ამ საქმის ფარგლებში გამოიკითხება მისი გადაცემის ჟურნალისტი მაკა ჩიხლაძეც. პირველი ნაწილი კითხვების ეხებოდა, როდის გავიგე იმის შესახებ, რომ გიორგი გაბუნიას მკვლელობის მომზადება იგეგმებოდა. მქონდა თუ არა ამის შესახებ ინფორმაცია უშუალოდ გიორგისგან, ხომ არ უთქვამს მანამდე, რომ იყო თვალთვალის მსხვერპლი, ან ხომ არ გვისაუბრია ამ თემასთან დაკავშირებით. მათ აინტერესებდათ, არის თუ არა ჩვენთან შენახული ისევ დოკუმენტები, პირველადი ფორმით, ანუ ეს თვითონ ვიზუალური დოკუმენტები, რომელიც მოვიპოვეთ ჩვენ და
ჩვენ უპასუხეთ ამ თემაზე, რომ დოკუმენტები, რომელიც მოიპოვება ჩვენთან, როდესაც მზადდება რეპორტაჟი ან და გადის უკვე ეთერში, ეს დოკუმენტები წყარის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პირველადი ფორმით აღარ ინახება. გამჭვირვალედ ჩატარდა ეს გამოკითხვის პროცედურა, რაღაც ქვეტექსტები ყოველ შემთხვევაში მე არ მინახავს, ამ გამონძიებას რეალურად მართლა ევალებოდა, ამ საქმიდან გამომდინარე ლოგიკურად დაესვა ის კითხვები, რაც ჩვენს მიმართ იქნა გამოყენებული. შესაბამისად, ჩვენ მივაწოდეთ ცხადია ის ინფორმაცია, რის მიწოდების ვალდებულებაც გაგვაჩნდა, რაც შეეხება თვითონ ინფორმაციის წყაროს, ჟურნალისტურ საქმიანობას, ეს მოგახსენეთ, რომ კანონით არის დაცული და ამის გამჟღავნების ვალდებულება ჩვენ არ გვაკისრია. აწარმოეს საქართველოში პროექტის ფარგლებში ახალი პროგრამები მომზადდა, რომლის პრეზენტაციასაც სააგენტოს დირექტორი მიხეილ ხიდურელი მართავს. პირდაპირ ეთერში ვთავთ ღონისძიებას. მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მეწარმეებს, რომლისთვისაც დღეს ჩვენ გვაქვს სპეციალური პრეზენტაცია, სადაც ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად დეტალურად და მარტივად ახსნათ თუ რა პროცესების გავლა უწევს მეწარმეს, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ მეწარმეებთან და ზოგადად საზოგადოებასთან გვაქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია სხვადასხვა საშუალებებით, მაინც თვლით რომ რჩება ინფორმაციის ვაკუუმი განსაკუთრებით იმ ასპექტში თუ რა პროცესის და ნაბიჯების გადადგმა უწევს ნებისმიერ მეწარმეს, ნებისმიერ ჩვენ სხვადასხვა პროგრამაში იმისთვის რომ მიიღოს დაფინანსება. ეს პროცესი არის ძალიან გამჭვირვალე, ავტომატური და ესე ვთქვათ ეფექტური და ზუსტად ამის ჩვენება გვინდა დღეს, თუმცა სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ პროცესზე, კიდევ ერთხელ კარგი იქნება რომ გადავავლოთ თვალი დღეს სააგენტოს ნუსხაში რა დაფინანსების სხვადასხვა წყაროები და პროგრამები აქვს. თქვენ იცით ჩვენი ინდუსტრიული კომპონენტი, სადაც სესხის სუბსიდირებას ვახდენთ, რომელიც ასევე ეხება ტურისტულ სხვადასხვა სერვისებს და სასტუმროებს. ჩვენი მეორე კომპონენტი ეს არის სესხის უზრუნველყოფა, სადაც ჩვენ სესხის გარანტიით თავაზობთ მეწარმეს, რომ თავისი პირადი იქონების ჩადების მაგივრად თქვა სახელმწიფომ დააგარანტიოთ მათი სესხი, რაც საშუალებას აძლევს ბანკს, რომ მარტივად დააკრედიტოს ეს ბიზნესი. 200-ზე მეტი საქმიანობა არის ამ სესხის პროცენტის დაფინანსებაში და უზრუნველყოფაში და მესამე ჩვენი პროგრამა ეს არის მიკროგრანტების პროგრამა, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ მიკრომეწარმეებს რეგიონებში და დღეს უკვე თბილისში ჩვენ უკვე ახალ პროგრამას გავუშვებთ და თბილისელებსაც ექნებათ საშუალება მიიღონ პროგრამაში მონაწილეობა. მიკროგრანტების კომპონენტი, სადაც 300-ზე მეტ საქმიანობას ვაფინანსებთ განსხვავებით მეორე პროგრამისა, სადაც 200 საქმიანობა არის. რაც შეეხება ინდუსტრიულ კომპონენტს, ანუ სესხის თანადაფინანსებას, აქ ჩვენ ვაფინანსებთ ისეთ საწარმოებს, როგორიც არის მაგალითად ტყავის საწარმო, ხის მასალების, არმატურის, ლაბორატორია, ცხოველის და ფრინველის საკვები და ასე შემდეგ და ამასთან ერთად ჩვენ არა მარტო ინდუსტრიული მიმართულებით, არამედ სასტუმროს და ტურისტული მიმართულებით ვაფინანსებთ ისეთ ბიზნესებს, როგორიც არის სასტუმრო, ბალნეოლოგიური კურორტები, სათავგადასავლო პარკები და სხვა ტურისტული სერვისები. რაც შეეხება სესხის თანადაფინანსების თვითონ კომპონენტს, აქ 50,000 ლარიდან 10 მილიონ ლარამდე მეწარმეს საშუალება აქვს აიღოს სესხი, რომელსაც ჩვენ შემდეგ დავასუბსიდირებთ. ხოლო რაც შეეხება ქართული ბრენდის შემთხვევაში, თუ თქვენ გადაწყვიტავთ ქართული ბრენდის, ანუ ადგილობრივი არასაერთაშორისო ბრენდის გაკეთებას, ამ შემთხვევაში სესხის მაქსიმალური რაოდენობა არის 4 მილიონი ლარი, ხოლო იმ შემთხვევაში თუ თქვენ გადაწყვიტავთ საერთაშორისო ბრენდის ან სხვადასხვა ტურისტული სერვისის გაკეთებას, ამ შემთხვევაში ლიმიტი იზრდება და არის ისევ 10 მილიონი ლარი. სესხის თანადაფინანსება ხდება 36 თვის განმავლობაში, განსხვავებით ძველი წლებისა, სადაც 2 წლის განმავლობაში გეხმარებოდით, ეხლა ჩვენ უკვე სესხის პროცენტს 3 წლის განმავლობაში დაგისუბსიდირებთ და ამასთან ერთად გაიზარდა სესხის პროცენტის დაფინანსებას დღეს უკვე 11.5%-ში, ანუ მაგალითი რომ მოგიყვანოთ, თქვენ თუ ბანკიდან აიღებთ, თქვათ 13%-იან სესხს, გამოდის რომ 1.5%-ს დაგიფარავთ სახელმწიფო, რაც 3 წლის განმავლობაში მოგცემთ ძალიან დიდ ლიკვიდურობას, რომ თქვენი ბიზნესი აწარმოოთ. რაც შეეხება სესხის უზრუნველყოფის კომპონენტს, აქ შედარებით ცოტა სხვანაირი ლიმიტი არის, 50,000 ლარიდან უკვე 5 მილიონ ლარამდე შეგიძლიათ აქ სესხის უზრუნველყოფა. ახალ სესხებზე სახელმწიფო შედის 90%-იან გარანტიაშია. ეს არის შემთხვევა, როდესაც თავრობა, ასე ვთქვათ, სააგენტო უზრუნველყოფს თქვენ სესხს 90%-ით, რაც ძალიან დიდი შესაძლებლობა არის განსაკუთრებით ისეთი ბიზნესებისთვის, ვისაც არ აქვს პირადი უზრუნველყოფა იმდენი, რომ ბიზნესი დაიწყოს და ასევე ჩვენ ეს კომპონენტი გავშალეთ და გავაგრძელეთ არსებულ სესხებზეც, იმ სესხებზე, რომლებსაც პოსტპანდემიურ პერიოდში განსაკუთრებით ძალიან გაუჭირდებათ ლიკვიდურობის კუთხით, არსებულ რესტრუქტურიზებულ სესხებში შევდივართ 30%-ით. რაც შეეხება თვითონ პროცესს, უშუალოდ რომ დავიწყოთ ნაბიჯ-ნაბის ინსტრუქციის სახით ახსნა, პირველი
ნაბიჯი, რომელიც მეწარმემ უნდა გაიაროს, არის რომ მისი ბიზნეს საქმიანობის კოდი, საერთაშორისო კოდი იპოვოს. თუ მან იცის თავისი ბიზნეს საქმიანობის კოდი, ამ შემთხვევაში გვიკავშირდება ჩვენ სააგენტოს სხვადასხვა საკომუნიკაციო არხით, სადაც უბრალოდ გვეკითხება, არის თუ არა ეს ბიზნეს საქმიანობა თქვენი დაფინანსების ნუსხაში. იმ შემთხვევაში თუ თქვენ არ იცით კოდი, ამ შემთხვევაში უკავშირდებით საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს, სადაც აუხსნით რა ბიზნეს საქმიანობაზეა საუბარი და ისინი უკვე პირდაპირ კოდს გეტყვიან, რის შემდეგაც უკვე იწყება, ესე ვთქვათ, ძალიან ჩქარი და გამჭვირვალე პროცესი. ესე იგი, საქმიანობის კოდის გაგების შემდეგ უკვე მიმართავთ ბანკს. ბანკთან მიმართვის შემდეგ თქვენ წარადგენთ ცესხის დამტკიცებისთვის საჭირო ყველა დოკუმენტაციას, პარალელურად აფიქსირებთ, რომ თქვენ აპირებთ მიიღოთ მონაწილეობა სააგენტო აწარმოეს საქართველოს პროგრამებში და ამ მომენტიდან უკვე თქვენ ფაქტიურად პროცესში უკვე ჩართული აღარ ხართ, თქვენ ელოდებით უკვე რა ხდება და უკვე ეს პროცესი გადმოდის ჩვენთან და ბანკებთან. ამის შემდეგ უკვე ხდება ბანკის მხრიდან ცესხის დამტკიცება, ბანკი გვიგზავნის ჩვენ სააგენტოს ცესხის დამტკიცების ყველა დოკუმენტს, რომელსაც ჩვენ ვადარებთ ჩვენ კრიტერიუმებთან და პარამეტრებთან და ამ ყველაფრის პოზიტიურად შეფასების შემთხვევაში უკვე ხდება თქვენს და ჩვენს, ანუ ბენეფიციარს და სააგენტოს შორის ხელშეკრულების გაფორმება, რის შემდეგაც უკვე ყოველთვიურად, როდესაც თქვენ გადაიხდით ცესხის პროცენტს, პარალელურად უკვე ჩვენს გიფარავთ ამ პროცენტს და თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, თუ რამდენად, ესე ვთქვათ, მარტივი არის ადმინისტრირების და გამჭვირვალობის კუთხით, ფაქტიურად არჩება სივრცე სუბიექტურობისთვის შესაბამისად, თუ თქვენი ბიზნესი არის რენტაბელური და თუ თქვენ ბანკი გაძლევთ ცეცხლს, ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად მინიმალური ბიუროკრატიით ხდება ამ პროცესის გავლა და სტატისტიკურად თუ შევხედავთ ისტორიულად, სადღაც უკვე 500-ზე მეტი საწარმო და სასტუმრო გვაქვს დაფინანსებული და ალბათ ათეულობით შემთხვევა იყო, რომელსაც უარი ეთქვა აი ამ პროცესის მიხედვით და სადღაც რომელიღაც პროცესში არ ქონდა გამართული თავისი კომპონენტები. რაც შეეხება მიკროგრანტების კომპონენტს, აქ სადღაც 300-ზე მეტი საქმიანობა. პირდაპირ ეთერში ისმენდით პრეზენტაციას იმ პროგრამებზე, რომელიც პროექტის აწარმოეს საქართველოში ფარგლებში მომზადდა და დღის სხვა თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. პარლამენტმა დღეს უნდა დაამტკიცოს ბიუჯეტის გადამუშავებული პროექტი, განხილვა ამ წუთებში მიმდინარეობს პლენარულ სხდომას არესწრება ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. ანტისახელხო ბიუჯეტი, ასეთია მათი შეფასება. ფინანსურ დოკუმენტს იწონებს მმართველი გუნდი ქართული ოცნების წევრთა შეფასებით. პროექტი მოსახლეობის საჭიროებებს ასახავს. წლის ბოლომდე მთავრობა განახლებული ბიუჯეტით 16 მილიარდამდე ლარს დახარჯავს. სახელმწიფო ბიუჯეტის გადასახდელები 1,5 მილიარდ ლარით იზრდება. 2020 წლის ბიუჯეტში ცვლილებების პროექტის მიხედვით ანტიკრიზისული გეგმით განსაზღვრული ღონისძიებებისათვის რესურსი 3 მილიარდ 4 მილიონ ლარს შეადგენს. ჯამში სოციალური ხარჯის მიმართულებით ნაერთი ბიუჯეტის ფარგლებში დაგეგმილია 5 მილიარდ 575 მილიონი ლარი. დაახლოებით 11% იხარჯებოდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან პენსიებზე, დღეს 16%-ამდეა სახელმწიფო ბიუჯეტიდან პენსიებზე გაწეული ხარჯი, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარებაზე დაახლოებით 7.5%-ია ბიუჯეტთან მიმართებაში. 4 მილიონი ლარით არის პარლამენტის ბიუჯეტი შემცირებულია მთავრობის ადმინისტრაციის დაფინანსება 1 მილიონი ლარით. ყველაზე დიდი შემცირება, სადაც გვაქვს, ეს არის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ჯამში აღნიშნული უწყების დაფინანსება მცირდება 251 მილიონი ლარით. თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა მთავრობის სხდომის დაწყებამდე განაცხადა. კახაკალაძის განმარტებით ბოლო დეტალებზე მუშაობასთან ერთად მიმდინარეობს ვაკის პარკთან მდებარე შადრევნის რეაბილიტაციაც. მიმდინარეობს შადრევნის სრული რეაბილიტაცია, რომელიც იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ირაკლი ჟვანია არის ჩართული შადრევნის გამართულად მუშაობაში, მოწესრიგებაში, მინდა მას მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის და ძალიან ლამაზი და მაგარი პროექტი გამოვა, როდესაც დამთავრებული იქნება სამუშაოები. აქაც პარალელურად მიმდინარეობს გამწვანებითი სამუშაოები, ახალი ხელმცენარეების განთავსება ხდება იმ თარგებში, რომელიც იქნა გაკეთებული. ბოლო სამუშაოები ეს იქნება დახაზვები. გარკვეული დრო უნდა გავიდეს, იმიტომ რომ სულ რაღაც 4-5 დღეა რაც ასფალტის ბოლო ფენა იქნა დაგებული და გარკვეული დრო უნდა გავიდეს იმისთვის, რომ დახაზვითი სამუშაოები განხორციელდეს და ბოლოს იქნება განათების ბოძები, ახალი განათების ბოძები თავისი ლედ სანათებით.
დღესვე მერმა განაცხადა, რომ სამგორის რაიონში ვარკეთილის ხევში ახალი რეკრეაციული სივრცე მოეწყობა. პარკის ტერიტორია, რომელიც დაახლოებით 3 ჰექტარს მოიცავს, პასიურ და აქტიურ დასვენების ზონად დაიყოფა. კახაკალაძის თქმით, საპროექტო სამუშაოების პირველი ეტაპი დასრულებულია. მერის ვარაუდით, პროექტის დაწყება ზაფხულის ბოლოს შესაძლებელი იქნება. დანის ტბის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ჩვენ დავიწყეთ პროექტის განხორციელება, რომ შეიქმნას რეკრეაციული მწვანე სივრცე ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე. დაახლოებით 37,000 კვადრატული მეტრია, საკმაოდ დიდი ტერიტორია. უნდა გაკეთდეს ისეთი პარკი, სადაც ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის იქნება შესაბამისი სივრცე, თავისი სპორტული მოედნებით, ველობილიკებით, სასეირნო ბილიკებით. მინდა შევეხო ასევე ერთ საკმაოდ დიდ და მნიშვნელოვან პროექტსაც სამგორის რაიონში. ეს არის ვარკეთილის ხევი, რომელიც საკმაოდ საინტერესოა რეკრეაციული სივრცის განვითარების თვალსაზრისით. დაახლოებით 3 ჰექტარს მოიცავს ეს კონკრეტული ტერიტორია და აქაც დაწყებული გვაქვს პროექტზე მუშაობა. პირველი ეტაპი პროექტის საპროექტო სამუშაოების უკვე დასრულებულია. დღესვე თბილისის მერმა გლდანის და ნაძალადევის რაიონებში მცხოვრებ 18 ოჯახს საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტები გადასცა. ისინი ბინებში ათეულობით წელი ცხოვრობდნენ, თუმცა მათთვის საცხოვრებელი ფართობის დაკანონება ამ დრომდე ვერ ხერხდებოდა. ქონება მათ სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცათ. პროექტის ფარგლებში საცხოვრებელი ფართები 900-მდე ოჯახს დაუკანონდა. კახაკალაძის თქმით, ეს პროგრამა მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ დავპირდით მოსახლეობას, რომ შევქმნით სპეციალურ პროგრამას და პროექტის სახით განვახორციელებდით ამ ფართების დაკანონებას. დღეს 18 ოჯახს საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა გადაეცა ერთლარად და ურეგისტრირდათ თავიანთი საცხოვრებელი ბინები. მინდა მიულოცო მათ 1000-მდე ოჯახმა უკვე ისარგებლა ამ პროექტით. ჩვენ ვაგრძელებთ, არ ვჩერდებით. 15 წელია ველოდებოდი. ხო და დღეს ამისრულდა ნამდვილად დიდი სიხარული მომანიჭა თბილისის მერმა კახაკალაძე, რომელიც ძალიან დიდი მადლობელი ვარ გდანის გამგეობისგან, მუნიციპალიტეტისგან, ყველამ რომ ყურადღება მომაქციან. არც ეს სახლი არ ქონდა, შილკარი არ ქონდა, დაგიკანონეს და ეხლა ბედნიერი ვართ. 90-მდე სოციალური აგენტი გაფიცვას გეგმავს. ამჟამად მათი მთავარი მოთხოვნა ჯანდაცვის მინისტრთან და სოციალური მომსახურების აგენტოს ხელმძღვანელთან შეხვედრა არის. როგორც სოლიდარობის ქსელის იურისტი აცხადებს, მედიაციის პირობებში ვერ მოხერხდა სოცაგენტების შრომითი უფლებების გაუმჯობესების კითხვით რაიმე გადაწყვეტილების მიღება. პროცესი კი შეჩერებულია. გაუმჯობესება და ხელფასების მატება ეს ორი მოთხოვნა იყო თავდაპირველად მედიაციის დაწყების მიზანი. ახლა სოცაგენტები ჯანდაცვის უწყებას მოლაპარაკებების დაწყებისათვის ვადას ორშაბათამდე აძლევენ. უარის შემთხვევაში როგორც სოციალური აგენტები ამბობენ, ისინი პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ. ცოტა ხნის წინ მათ უპასუხეს ჯანდაცვის სამინისტროდან, როგორც მინისტრის მოადგილე გიორგი წოწკოლაურმა განაცხადა, ნებისმიერ დროს მზად არიან შესახვედრად, რაც შეეხება ხელფასების ნაწილს. მისივე თქმით, რეორგანიზაციის პროცესის დასრულების შემდეგ სოცაგენტების მგზავრობისათვის გამოყოფილი თანხა გაორმაგდება. ასეთია ჯანდაცვის უწყების ოფიციალური პასუხი. მივდივართ ინტერვიუს ვაკეთებთ, მოვდივართ და ვაბარებ ჩვენს ნაშრომს. ამაში ვიღებთ 4 და 80. უკვე 13 წელია. აი 13 წლის განმავლობაში არც ერთი თეთრით არ ყოფილა ზრდა, ცვლილება, იყო ფიქსირებული 80 ლარი, რომელსაც სააგენტო ხან ეძახის, თქვენი სამგზავრო ხარჯია, ხან ეძახის, როდის როგორ დაჭირდება, არ ვიცი. ხან არის სამოტივაციო თანხა, ხან არის ხელფასი. რასაც ჩვენ დღეს ვიცხოვთ, არის ის, რომ დაუყოვნებლივ მედიატორის გარეშეს თუნდაც, იმიტომ რომ ჩვენ ვეღარ დაველოდებით მედიატორის დანიშვნას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ეს შეიძლება იყოს ხანგრძლივი პროცესი, ამიტომ პირველ რიგში ვითხოვთ სამ მინისტრთან შეხვედრას, შრომის მინისტრთან შეხვედრას და ასევე სოციალურ სააგენტოს ხელმძღვანელთან შეხვედრას უკვე მედიატორის გარეშე. მათ აქამდე არ ქონდათ მომართული მაგალითად პირადად ჩემთვის რომ მათ შევხვედროდი, არც ეს არის არანაირი პრობლემა, პირიქით მე აქეთ გამოვთქვა სურვილს და მე მექნება მათთან კომუნიკაცია უახლოეს
დღეებში შევხვდები უშუალოდ ხელმძღვანელ პირებსაც, ანუ უფრო სოციაგენტებსაც, მათთვის ანაზღაურება არის გამომუშავებაზე. ანუ პროგრამა როგორც მუშაობს, მათთვის ანაზღაურებაც არის შესაბამისი. ეს იყო შეთანხმება, რომ ეს ყოფილიყო მათთვის სამგზავრო თანხა და ამაზე მინისტრმა უკვე მოგცა დავალება და შეჯერებული ვართ, რომ ეს თანხა გაორმაგდება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რეორგანიზაციის საკითხის პროცედურული ნაწილები, როგორც კი დასრულდება და ველოდებით, რომ უახლოეს მომავალში დასრულდება და ეს არ არის 2 და 3 თვიანი პერიოდი, მათთვის ეს ხელმისაწვდომი გახდება. ფოთის ბაზარში ვაჭრობა უკვე აღდგენილია, გუში ღამის შემდეგ ადგილზე ხმაური იყო. მოვაჭრეები მერის ადმინისტრაციული ზედამხედველობის სამსახურს სავაჭრო დახლების დარბევაში ადანაშაულებენ, ამბობენ, რომ მუნიციპალური ორგანოს თანამშრომლები ბაზარში სამუშაო საათების დასრულების შემდეგ მივიდნენ. ბრალდებებს უკვე უპასუხეს მერიაში, სადაც განმარტავენ, რომ უწყებეს სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნების დაცვის მიზნით ბაზრის ტერიტორიაზე შიდა გზებს ათავისუფლებს და ტერიტორიას აწესრიგებს. გარევაჭრობასთან დაკავშირებული ღონისძიებების შესახებ კი თავად მოვაჭრეების გაფრთხილებულები იყვნენ. ეს არ არის არგუმენტი ბაზარში დასაქმებულებისათვის, ამბობენ, რომ მათი დახლები კერძო ტერიტორიაზე იყო განთავსებული. ამ დილას მოვიდი და ყველაფერი რკინის ალუმინის წელი მქონდა, მეორე კიდევ რკინის წელი, ყველაფერი წაუღიათ. აი, ამის დარღვევა უნდათ კიდევ, მაგრამ ალბათ არ დაარღვევია იმ ბიჭმა თქვა, მე არ დავარღვევიო თქვა. ვის ქონებას არღვევს მაგენი და რა უფლები დარღვევს ერთი გამაგებიოს. ახლა ყველაფერი წაღებული. როდის მოხდა ეს ქალბატონი? წუხელ წაუღია და მე ამ დილით ვნახე, არის ტერიტორიისა გაჩვენებთ, პირადი კუთვნილი ტერიტორიიდან წაიღეს დაუკითხავად. მომხრევ არ იმისი, რომ გზა უნდა იყოს ჩახერგილი და უნდა იყოს თავისუფალი, მაგრამ ეს ასეთი ფორმით ღამით, მალულად, ამით ეს არ უნდა კეთდებოდეს. ანუ თქვენც არ იყავით საქმის კურსში? მე არაფერ საქმის კურსში ამაზე არ ვიყავი და საქმის კურსში როცა აყენებენ თქვენ კარგად იცით, რომ 1-2-3 დღით ადრე აფრთხილებენ ხალხს. რეკრუტების ახალმენაკადმა საწყისი საბრძოლო მომზადება სიახლეებით დაიწყო. უწყების ცნობით პირველად საქართველოს თავდაცვის ძალების ისტორიაში კურსზე ჩარიცხული რეკრუტები 500 ლარის ოდენობით ანაზღაურებას მიიღებენ. ინიციატორი მინისტრი, აქამდე სამთვიანი კურსის გავლა საკონტრაქტო სამსახურში ჩარიცხვამდე ანაზღაურების გარეშე ხდებოდა. კიდევ ერთი სიახლე, რაც საკონტრაქტო სამხედრო სამსახურში ჩარიცხვის მსურველებს დახვდათ, თანამედროვე ნატოს წევრი ქვეყნების სტანდარტების ინფრასტრუქტურაა. დღეიდან 319 რეკრუტი სამხედრო ცხოვრების პირველ ეტაპს ვაზიანში საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრში გაივლის. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით აღნიშნულ კურსზე ჩარიცხულ რეკრუტებს მიეცემათ სახელფასო ანაზღაურება 500 ლარის ოდენობით, რომელიც პირველი შემთხვევა აქამდე ესეთი ფაქტი არ მოხდარა და ეს გაგრძელდება სხვა კურსებთან დაკავშირებითაც. დამთავრების შემდეგ ისინი ჩაირიცხებიან სხვადასხვა ქვედანაყოფებში და გააგრძელებენ კონტრაქტით სამსახურს შეერაღებული წყალების სხვადასხვა ქვედანაყოფებში. სწავლებას რეკრუტთა პირადი შემადგენლობა გაევლიან საცდელ ბაზა ვაზიანში, სადაც ჩვენ დახვდა ნატო სტანდარტების შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რაც ერთგვარი мотиваცია როგორც რეკრუტთა პირადი შემადგენლობისათვის, ასევე სერჟანტთა იმრგოლისათვის, ვისაც მოუწევთ მუშაობა რეკრუტთა პირადი შემადგენლობასთან. მაინტერესებს თუ რა ხელა პასუხისგებლობა ატარო ფორმა, ბავშვობიდან მაქვს ესაცნება და მომეწონა შესაძლებლობა რომ გამოვიყენო. ბავშვობიდან დიდი სურვილი მქონდა მიმიღო სამხედრო განათლება, მიმსახურა ქართულ ჯარში, უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ გადავწყვიტე სამხედრო განათლების მიღება. რაც თითოეული ქართველისათვის დიდი ვალია, ჩადგა საქართველოს თავდაცვის ძალებში, გავიარეთ ფსიქოლოგიური შემოწმება, ტესტირება. ამჟამად უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ლათინური ამერიკის ქვეყნებში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობამ 100,000 გადააჭარბა. ებით ვითარება დღითი დღემწვავდება ბრაზილიასა და მექსიკაში. COVID-19-ის აფეთქების ახალი კერები გაჩნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა 2.5 მილიონს აღწევს. ამერიკის ჯანდაცვის ექსპერტები აცხადებენ, რომ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა სავარაუდოდ 2021 წლის დასაწყისისათვის იქნება მზად. მწვავე ეპიდვითარებით ამჟამად მსოფლიოს ყურადღებას ლათინური ამერიკის ქვეყნები იპყრობენ. ბრაზილიაში COVID-19-ით გარდაცვალების დღიური რაოდენობა 1000-ს აღემატება. ინფიცირების შემთხვევები კი რამდენიმე ათასით მატულობს. მსგავსი სიტუაციაა მექსიკასა და ჩილეშიც. ბოლო მონაცემებით ბრაზილიაში COVID-19-ით 1,150,000 ადამიანია ინფიცირებული, 52,700-ზე მეტი კი გარდაცვლილი. საავადმყოფოები კორონავირუსის პაციენტებს ვეღარ იტევს. Próximo
სოციალური იზოლაციის წესებს თუ არ დავიცავთ, მალე ქაოსი გვექნება. გვყავს პაციენტები, რომლებიც ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში რიგს ელოდებიან. უკვე მივედით იმ დონემდე, რომ ადგილები არ ყოფნის მწვავე პაციენტებისთვის. ამის შემდეგ მივალთ იქამდე, რომ სიტუაციას საერთოდ ვერ გავაკონტროლებთ. ამიტომ ხალხის მხრიდან თანამშრომლობა აუცილებელია. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობით ბრაზილიას წინ ამერიკის შეერთებული შტატები უსწრებს და პანდემიის ეპიცენტრის სტატუსს ინარჩუნებს. ამერიკაში COVID-19-ის 2 მილიონ ნახევრამდე შემთხვევაა დაფიქსირებული. მზარდი სტატისტიკის მიუხედავად, ქვეყანამ ეკონომიკის გახსნა დაიწყო, თუმცა გაჩნდა კორონავირუსის აფეთქების ახალი კერები. განსაკუთრებით მწვავეა ვითარება ფლორიდის შტატში, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობამ 100,000-ს გადააჭარბა. მომდევნო რამდენიმე კვირა იქნება გადამწყვეტი ფლორიდის, ტეხასის, არიზონასა და სხვა შტატებში COVID-19 აფეთქების გასაკონტროლებლად. მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ ვაქცინის შემმუშავება წარმატებით დასრულდება. არსებობს იმის გონივრული შანსი, რომ ვაქცინა უკვე 2021 წლის დასაწყისში იყოს მზად. მიმდინარეობს კლინიკური ცდები, რათა დავრწმუნდეთ ვაქცინის ეფექტურობასა და უსაფრთხოებაში. შტატების და ბრაზილიის შემდეგ კორონავირუსის ყველაზე ბევრი შემთხვევა რუსეთშია. აღრიცხული, სადაც COVID-19 პაციენტთა რიცხვს ყოველდღე 7,000-ზე მეტი ადამიანი ემატება. უკრაინაში ბოლო 24 საათში COVID-19 940 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. სომხეთში 711, ასობით იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა ყაზახეთში, პაკისტანში, ინდოეთსა და ისრაელში. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს, რომ ვირუსი კვლავ სწრაფად ვრცელდება. თითქმის ყოველდღე ახალ და საშინელ რეკორდს ხსნით. გუშინ COVID-19-ის 183,000 ახალი შემთხვევის შესახებ მივიღეთ ინფორმაცია, რაც ერთ დღეში დაფიქსირებული შემთხვევების რეკორდული მაჩვენებელია. ზოგიერთ ქვეყანაში ინფიცირების და გარდაცვლილების შემთხვევები სწრაფად მატულობს. ზოგიერთ ქვეყანაში კი შეძლეს ვირუსის გავრცელების შეკავება და დაიწყეს ქვეყნების გახსნა. ვირუსის გავრცელების შეკავება წარმატებით შეძლეს ევროპის ქვეყნებში. შეზღუდვების დიდი ნაწილი მოხსნილია იტალიაში, ესპანეთსა და საფრანგეთში. ღიაა შიდა საზღვრებიც. იტალიაში თავყრილობებს აღარ ერიდებიან. ესპანეთში კი აეროპორტები უსაფრთხოების წესების დაცვით ფუნქციონირებს. ჯამში ევროპის მასშტაბით COVID-19-ის 2,350,000 შემთხვევაა დაფიქსირებული. ეს მაჩვენებელი გლობალურად 9,300,000-ს აჭარბებს. გარდაცვლილთა რიცხვი კი მსოფლიოში 500,000-ს აღწევს. მიუხედავად ამისა, ჯანდაცვის ექსპერტები აცხადებენ, რომ ბევრ ქვეყანაში ჯერ ეპიდემიის პიკი არ დამდგარა. შეერთებულ შტატებში რასობრივი თანასწორობის მოთხოვნის საპროტესტო ტალღა არ ცხრება. დემონსტრანტებმა ვაშინგტონში მასშტაბური მსვლელობა მოაწყოს, რომელიც ლაფაეტის მოედანზე მშვიდობიანად დასრულდა. წინა დღეს გამართულ აქციაზე კი დემონსტრანტები ენდრიუ ჯექსონის ძეგლის ჩამოგდებას შეეცადნენ, მათ მცდელობას წინ აღუდგნენ სამართალდამცველები. საპროტესტო ტალღა ამერიკის შეერთებულ შტატებში 25 მაისის შემდეგ აგორდა, როდესაც პოლიციელთა ძალის გადაჭარბებას ჯორჯ ფლოიდის სიცოცხლე შეეწირა. 7,4 მაგნიტუდის მიწის ძვრას მექსიკაში მსხვერპლი და სოლიდური მატერიალური ზარალი მოჰყვა. ქვეყნის მასშტაბით დადასტურდა გარდაცვალების 4 ფაქტი. მიწისქვეშა ბიძგებმა სერიოზულად დააზიანა საგზაო ინფრასტრუქტურა და შენობების ნაწილი. მეხიკოში უსაფრთხოების მიზნით მაღალსართულიანი შენობებიდან მცხოვრებთა ევაკუაცია გახდა საჭირო. ქრონიკა 2-ზე ამით დასრულებულია. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს ჯიზე. ნახვამდის.